Κότσμα. Όλοι τα σαν μηνόλοι. Μην ζωστώ το τζιμπέ. Κάσουλα. Μαγάρο επειδή έγινε να καταλάβω. Θα την κάνουμε βίντεο. Θα έρθει το βίντεο. Αναστασίας να χατία. Σποτασούς αγκ δαχάτα μασίνα. Ολόντε Τζίκο! Όχι ενεργούδα τα μασίλω πίσω στην χάτα. Thank you.
legata, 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 zauzio, zauzio. A pechi tam wyciem na podejdzie, więc... To nie śmieję, że miałem milion było samo. To jest bistro, to była sama. Praca się otworzy, bo to była ładna. Sam góra sobie go ukryte, jak ja idziłem, tak. Papa! To nam dojdzie fajnie, tak. Mędziuszka się boi też. Mędziuszka się boi. Mędziuszka się boi. Ja mogę różnie Argadowi, tak było tam specjalnie Hazem i Gorą. Gosu ga uitan tmele da da. Mesa da gosu ga uitan bazare e cerba da da. Ta gita ta da da. Ale to ma się robić. Oś tłoszczył na tamo siebie, jest real. O, bo pasy się zbiera, że nie znowu. Lupa! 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 Gogli, gaj keci. O, gogli, gaj keci. Argia! Argia! Muzeo was dawit. Argia! Me dawit. Ma, boli. Сейчас. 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 Сейчас.
დავით არა რა. აგრა. ჯერემს. ჯერა დაგიცხოვრე. ბაბა მაგ. მე ნერვი ვარ. მე უნდა დამაბერებ. ანა. რომელი? გავგელ. რამენო. ისი, ისა. ჩემი? ჩემი, ჩემი. მიდი მიდი სანამ კაცი აკლებ გავიტანო ხოლმე კიდე მე. უშენ ეს ზემი თუ ზამი შე კაცი დაო უთხმოინა დიდი მაგ უთეთი მიკი. აა მე 60-ში ეს რა. 60-ში დაო დე რანი შე. ბიჭო ექსე მაგ მასა ხაი. ონა ბასინა იცი რა პაპანია უბრალოდ. ნოლი მე რა ვითებს მოიგე. დავანახე რა. პრეზიდენტისა მაგრა გამოვიდა ბელარუსის. ო მაგარია. მაგარია. ჩამოვიდნენ და გაიბრეკნენო რა იტოქში რა. დავახერ ბურთავზე გავუშვა. ამბიჭო დინამოს კი თელი მასევას როგორც საქართველოს დინამოს კი ისე იყო და ფატე ახლა გამოყოთავე. ანი ვანერო ოჩი რუხაძე ბუცულებს შეგრევე უწაულდება მომენტია თუ მიეცა გაქცევის საშუალებას ოჩი მეერო და გამოვა და ნიშნემ უსარი რა ეს შევა ფუნქცია თუ ყურადღება. სტუმართა შემადგენლობაში მოხდა ცვლილება. 23 ნომრით მოთამაშე ერეკლე სულთანიშვილის ნაცვლად მოედანზე შევიდა ლევან პაპავა, ნომერი 10. ვაშალა რა კაია რო. ამ გამოაყოლოს რამე დაავალეთ. ხაბარო ძმუნდება. დავაი. ზეკარია. ეს ვაზირია. ვიკე ფუმაროს ხმინი. ანუ ეს ისე რომ კვდარია. მოჩთა აური შანსი ხოდა. ის გასატარ ისეთი აუშტარი. თამაში 55 პასი გაიგეთ, ხო? და გოლი გაიგეთ 55 პასი. შეიძლება კაი მონტაჟის თქვა, რა და იმ წუთების წუთების დაუწერა რა.
შვიდათ, შვიდათ. ცვლილება. მეხუთე ნომრით მოთამაშე გიგა სამხარაძის ნაცვლად მოედანზე შევიდა ნიკა მაგრაქველიძე, ნომერი 7. აფათა
უხდება ხო? გაგრა დაეუფლა უპირატესობას, ხო? დელავის შემადგენლობაში წვლილება 33 ნომრით მოთამაშე გიორგი ხარებაშვილის ნაცვლად მოედანზე შევიდა გივი იოსელიანი ნომერი 9 გიორგი გივი ახლა გიგი გივია იქნებოდა და საშო ფიგი უსეძა ხე. იოს. ავაი გივი. ავაი იოს. გივი. აკაი ბასება. Dios. Ура, друзья!
Stumarta შემადგენლობაში მოხდა ცვლილება. მეოცე ნომრით მოთამაშე ნუგზარს ბანდერაშვილის ნაცვლად მოედანზე შევიდა ნიკოლოზ გაბრიჩიძე, ნომერი 18. Thank you.
საერთოდ ვერ ხოიგინებ. Ну, пари мне, а уплеба махо келавис, келавиари. А. Кирузас. ყველა მემარჯვენია რომ პადაჩას ვერ აკეთებენ თუ რა ხდება. ორი ბიჭო. ბიჭო დადო. ბაზა არის. აუ ყველაზე მეტი ეხლა ფერდაჩი. აუ ბალანსი. მაგო შევშვა ხოლმე. დელავის შემადგენლობაში მოხდა ცვლილება. მეოთხე ნომრით მოთამაშე ფირუზ მარაგვაიძის ნაცვლად მოედანზე შევიდა ნიკოლოზ გალახვარიძე, რომელიც ორმეგი. ვიტელია, ბიჭო. იუს დარტლენ. გობლიკა არტა. Тела ви! Голи! Голи! Агарикация! Ау, вообще. Голи! Кафе, я говорю, гачу. Yes.
ტაიმში დააგდო უკვე რაღაცა ვიეჭვი. Ай, ама да сме вот сам. Ik moet met dit samen doen. Samen doen ik ook met je maar toch wel. Ჩვენ პასუხულ შემატკივრებო, გაცნობებთ, რომ მორი 22 ტურის შეხვედრას ჩვენი გუნდი გამართავს 23 აგვისტოს შინ და უმას მიმდინარეობს თბილისის ვიჯორჯიას. დასაწყისი 17:30-ზე. გთხოვთ მომწანდეთ. Thank you.
თელავის შემადგენლობაში მოხდა ცვლილება. 27 ნომრით მოთამაშე ზაზა ჭელიძის ნაცვლად მოვიდა შეხვედრაში და ლაშა კუკუჯანაშვილი ნომერი 8. Gaudebrova iko morcha.